მე ტატო ტატიშვილი ვარ და შეგიძლიათ ჩემი Instagram გვერდი ნახოთ ასევე ტატო ტატიშვილი. ჩემს Instagram გვერდზე ძირითადად ვანთავსე ფოტოებს, ვიდეოებს უფრო სწორებად ვდებ და თქვენ შეგიძლიათ ჩემი ფოტოები ნახოთ მთაში, თხილამურის რეალის დროს, ასევე ფრენის დროს. ფრენის დროს ვანთავსებდი ჩემ პირად გვერდზე Instagram-ზე ფოტოებს, ამას გამოხმაურება მოყვა და შემდეგ უკვე ვიფიქრე, რომ ეს უფრო განმერცო, ასე ვთქვათ, და გადამეღო სხვადასხვა ფოტოები და განმეთავსებინა, მეჩვენებინა ხალხისთვის, რომ ეს სამოყვარულო დონეზე ყველა შეუძლია დაკავდეს ამ ექსტრემალური სპორტებით.